მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. ყველაზე ბოლოს იქნებით თუ არა ერთად, ვნახოთ აბა წითელი და შავი ბრილიანტებისგან პასუხი თქვენთვის. ბოლოს და ბოლოს იქნებით თუ არა ერთად. Დარჩით ვიდეოს ბოლომდე, მიყურეთ მის მინეთ, შეიძლება თქვენი ხოთ ის ადამიანი, ვისაც რეზონირდება ეს ინფორმაცია. Ბოლოს და ბოლოს იქნებით თუ არა ერთად. მოახდინეთ ყურადღების კონცენტრირება დასტისკენ. Aise. Chai fikret tken saqvare pirovnebasan dagavshirebit. Dabrundeba tu ara tkventan, ikneba tu ara tkventan, perspektiva ramdenat aris tkveni ertat qopnis da asis shemdeg vnakhot. Avigot da davitsqot. Rogor khedavt tken ekhla. Pirvel rikshi rogor khedavs tkens urtiertobas. Tkveni urtiertoba, radom arit chota iseti dazabuli, ro nerviulob tkvengan ar gavides da ase shemdeg. Chota ariqos utankhmoeba gaqt, rato. Arasasurveli laparaki. Arasasiamono laparaki mogividat. Konflikti. Disbalansi chans. Ai ak tseria qvelaperi tekstebia nakhet, tekstebia ai amis kvesh. Disbalansi urtiertobashi. Tsud enebtan. Ცუდმა ენებმა ძალიან ისეთი ზეგავლენა მოახდინა თქვენს ურთიერთობაზე. ვიღაცას შეშურდა თქვენი. Მოშურნე ადამიანები ყავთ, ამ მოშურნეობამ გამოიწვია თქვენი ცრემლი, თქვენი დარდი და აი ეს თქვენს ურთიერთობაში კონფლიქტური სიტუაცია. Შემდეგ ეს არის კიდევ როგორ რაღაცა, იცით, როცა ვერ შორდებიან ერთმანეთს და ავადმყოფური მიჯაჭვულობაც არის. Ertmanets vertovebt, veranebebt tavs ertmanets. Arada aris ragatsa iseti mizezi, ramats tsarmoshva ai es ro itqven diskomforti, es ragatsa konflikti. Ara ushavs, sadats aris didi siqvaruli, ik xteba aseti rameebi da ik dazlevt tken ai aset konfliktebs. Vnakhot shemdeg. Tkveni midgoma ai am urtiertobis mimart, vnakhot. Tkveni midgoma. Tkentvis es adamiani zalyan zvirpasia, zalyan ასე ვთქვათ, არ არის ისეთი პიროვნება, რომ ადვილად კრათხელი. Ეს არ არის პატარა ბიჭი, ეს არის შემდგარი დაგვინებული ადამიანი, მან იცის ამ ურთიერთობის თქვენი ფასი იცის, ამ ურთიერთობის ფასი იცის მისთვის. Ის ბედნიერად გრძნობს თავს ამ ურთიერთობაში, გესმით? Აბა ვნახოთ მისთვის რამდენად ძვირფასი ხართ თქვენ. Მისთვის ხართ თქვენ ძალიან ძალიან ძვირფასი. Შეიძლება ითქვას თქვენს გარეშე მის ცხოვრებას ერთი დღეც არ აქვს ფასი. Აბა ვნახოთ შემდეგ რა ხდება. Ესე იგი რაზე ვსაუბრობთ ჩვენ? Თქვენს მომავალზე, ხო? Თქვენი ურთი ბოლოს და ბოლოს იქნებით თუ არა ერთად, ხო? Აი ასე იყო. Ბოლოს და ბოლოს იქნებით თუ არა ერთად. Კარგით, ნახოთ ახლა. Წლის ბოლომდე როგორ ჩანს ეს თქვენი ამ თქვენი ურთიერთობის დალაგება და დამშვიდება, ასე ვთქვათ. Დამშვიდება. Ой, როგორი გაბრაზებული და ნაწყენია ნახეთ თქვენი პარტნიორი. Ნაწყენი და განმარტოვებული, რაღაცა ძალიან პრინციპული. ეს არის რაღაცის ხელმძღვანელი პიროვნება. სხვათა შორის თავისი თავის ფასი იცის. პატივმოყვარეც არის, იმიტომ რომ გრძნობს თქვენს მიმართ რამხელა მნიშვნელობა აქვს მას. თქვენთვის აქვს ძალიან დიდი მნიშვნელობა მას. თქვენ ცხოვრებაში დიდი წვლილი მიუძღვის რაღაცა სიკეთეებში, რაღაც მხარდაჭერაში. მისი მხარდაჭერით რაღაცები მოხდა თქვენ ცხოვრებაში, რაღაც კარგი რაღაცები. Მოკლედ აი იცით რა, რაღაცა ენერგია აქვს ჩადებული, რაღაცა ამაგი აქვს თქვენზე. ხო. Თქვენი ურთიერთობა, აი აქ ჩანს. Ესე იგი, ეს ურთიერთობა დაიწყო როგორც გართობა, მაგრამ ვერც ერთი ვერ წარმოიდგენდით, რომ ეს ურთიერთობა გადაიზრდებოდა ასეთ სერიოზულ ურთიერთობაში. Ვერც ერთი. Ეხლა ეს ურთიერთობა ორივესთვის ძვირფასი გახდა. თქვენთვის თქვენ მარტო ხართ და ძალიან ცუდად გრძნობთ თავს. Ის ცალკე ძალიან ცუდად გრძნობს თავს და თქვენ ცალკე. Ნახეთ, უნდა გაჩვენოთ. Შეხედეთ ამას.
is marto calke da tkvens aket calke marto da shuashi gakavshirebt ai ragatsa iseti survili survili monatreba is orianis monitebia monatreba rom isev iqot ertat ისე ვიყოთ ერთად, მაგრამ რა ვუყოთ ამ განწყობას? Ეს განწყობა უნდა შეიცვალოთ. Ეს ყვავები არ გვინდა, ხო? Ეს ყვავები უნდა გავაწითლოთ. Არ გვინდა ჩვენ ეს შავი განწყობა და მეტი მიტევება, მეტი სიყვარული და დათმება კიდევაც ურთიერთობა. Ესე არ არის? Აბა ნახოთ. ნახოთ. ესე იგი მიმდინარე წელს თქვენი ურთიერთობა როგორ ჩანს მიმდინარე წელს ვიღაცების ჩართულობა ჩანს ერთი წამით ვიღაცების ძალიან ისეთი უშნო ჩართულობა ჩანს რა აი მოშურნე ადამიანების რაღაცა ცუდი ჩართულობა და ეს როგორ დაუშვით რატომ არ გაუფრთხილდით თქვენს ურთიერთობას განსაკუთრებით მამაკაცის მხარეს მამაკაცის მხარეს თითქოს თავისი ამხანაგები თითქოს თავისი რაღაცა წრე რაღაცას ეუბნებიან მოწინააღმდეგეები არიან იცით ესენი თითქოს აი ეწინააღმდეგებიან რაღაცა უნდათ რომ აჯობონ ამ პიროვნებას რაღაც თავის საქმიანობაში პიროვნულად რაღაცა მაგრამ ვერ ჯობნიან და რომ ვერ ჯობნიან ეს შურთ უკვე მერე შურში შური იბადება მერე უკვე პიროვნება რომელსაც ძალიან უყვარხართ გაწითლდა და გაწითლდება კიდევაც ეს შავი გაყინული გული გალღვება აი გალღვება, აბა თქვენ როდის გალღვები, თქვენი გული როდის გალღვება, ვნახოთ ერთი. თქვენი გულიც გალღვება, სამიანის მონეტები ჩანს, აქ სამყარო შეწევნა ჩანს. ერთი წამით. სამყარო შეწევნა ჩანს, სამიანის მონეტებია. სამყაროს სურს, რომ თქვენ იყოთ ერთად. რატომ იცით, სამყარო ზრუნავს თქვენზე. Თქვენთვის არის ეს პიროვნება, როგორც პატრონი, როგორც გვერდში მდგომი, თქვენ მარტო ქალი ხართ. თქვენ მარტო ქალი ხართ. Და თქვენ გჭირდებათ ესეთი პატრონი, ესეთი მეგობარი გჭირდებათ, შემოკარგო. Და გეყოლებათ კიდევაც ესეთი მეგობარი. Და აქ ამოვიდა. წევანა მოვიღე და აქეთ გამოვდე. Გაჩვენოთ. თქვენი ერთად ყოფნის პერსპექტივა, უნდა გაჩვენოთ. Magram minda ez bolostvis shemovinaxo, manamde kide ragatsebi minda shevekitxo. Manamde kide ragatsebi minda shevekitxo da shekitxva ikneba aseti. Vin aris is, vins tsudi enebi daatriala tken shoris. Kalia katsia vin aris. Vnakhot vin aris is, vins ais ushno informatsiebi daatriala tken shoris. Mamakatsia. Mamakatsia, romelsats ar surs rom es kalbatoni igos bedinieri. Ai zustat, ai informațiis momtan, informațiis gamavtselebeli mamakatsi. Ki batono. Svastan laparokobs, svebtan. Da svatashoris sakmaut aktivurat. Titkos ai vigatsisgan davaleba ak mitsemuli, ragats ai ise. Modit vnakhot ekhla tken rogor gznobt tavs ai am simartoveshi. Da, ho gaxsot is sabolo pasofi gadanakhuli moqs ai ak. Ai ak es ari ai, es ari. Tken rogor gznot tavs am simartoveshi vnakhot. Oi. Oi, gadavarda. Amovi ges arkani zirs gadamevarda. Tken rogor gznot tavs am simartoveshi, ai ase gznot tavs am simartoveshi. Zalyan tsudat gznot tavs, avadmqopurat gznot tavs, zalyan nerviulobt. Ai, იცით რა არის ეს სიტუაცია, როცა შეყვარებულების განშორება იწევს მათ პირიქით დაკავშირებას. Თუ არ დაშორდით, ისე ვერ მიხვდებით. Რამდენად ძვირფასი ხართ ერთმანეთისთვის. Მონატრებაში უფრო კარგად ჩანს სიყვარული, ერთმანეთის სიყვარული. Ai ჩემო კარგო, ძალიან ცუდად გრძნობთ თავს, მინდა გითხრათ და ნუ დააყოვნებთ შერიგებას, თუმცა შერიგება აქ ჩანს და ეს უნდა გაჩვენოთ ბოლოს. Კიდევ ამოვარდა, რაღაცა ჩქარობს კონკრეტული პიროვნებები, ვინც ვიყურებენ ახლა ადამიანები, ტაროს არხის გამომწერები თუ სტუმრები,
a interesat acest tema, etoba, a interesat deci carops, informația, rarises, ramovida. Vinaris ეს პიროვნება, ვინარის ეს პიროვნება, ვინც ცდილობს, რომ თქვენი ურთიერთობა გააფუჭოს. ვიღაც პიროვნება, მამაკაცი, ახალგაზრდა მამაკაცი, სხვათა შორის ეს პიროვნება უფრო ბევრ ახალგაზრდა ვიდრე თქვენი პარტნიორი. რა უნდა ამას, რა უნდა ამ უსაქმურს, თავისი ცხოვრება არა აქვს. აი ნახეთ, სხვათა შორის ეს პიროვნება არის დარჩი. მე არ ვიცი რა უნდა, რა სურს, ვინ შეიძლება იყოს ეს ყოფილი, თქვენი ყოფილი მეუღლე თუ ყოფილი საყვარელი, რომელიც ძალიან განცდებშია, იმიტომ რომ თქვენ ბედნიერად, თქვენ მალე გაბედნიერდები, თითქოს ეს ინტუიციით გრძნობს, რომ თქვენი ბედნიერება ახლოვდება გესმით და ეს ამ დროს განადგურებულია. განადგურებულია ეს ადამიანი. და ყველანაირად ცდილობს, რომ ჩაშალოს ეს დიდი ბედნიერება, რომელიც კარზე გაქვთ მომდგარი. ეხლა კი უკვე მე მგონი დრო არის, რომ გავამხილო საბოლოო პასუხი. იქნებით თუ არა ერთად ბოლოს და ბოლოს ვნახოთ. და ეს ერთად ყოფნა, რა თქმა უნდა, მოიაზრება სერიოზულად ერთად ყოფნაში, ხო, დაოჯახების თემა და ყველაფერი. აი ეს კარტია, რომელიც შემოვინახე, როგორც აი დესერტი ისე. იქნებით თუ არა ბოლოს და ბოლოს ერთად. რა თქმა უნდა. რა თქმა უნდა იქნებით შემოგარგებო. ათიანის თასები ამოვიდა და აი ამას ვინახავდი, იმიტომ რომ ძალიან ადრევე ამოვიდა სხვათა შორის ეს ინფორმაცია. და ისე ძალიან მოკლე ვიდეო გამოდიოდა და ასე ვთქვათ, გავაზვიათ და ჩავთე სხვადასხვა შეკითხვები. თუმცა იმ შეკითხვებშიც კარგად გამომჟღავნდა, ვინც ფიგურირებდა აი ამ თქვენი ურთიერთობის გაფუჭებაში და ვინ იყო მონდომებული, რომ თქვენ დაეშორებინეთ. რომ არ გამეგრძელებინა ეს ვიდეო, მაგას ხო ვერ გავიგებდით. Ну, მოკლედ, აი ესეთი დაგვირგვინებით გაგრძელდება თქვენი ურთიერთობა, დაოჯახება, ბედნიერება, ჯვრისწერა და მთელი ამბავი, მთელი კარგი ამბები. ეს არის ნამდვილი ღვთის მადლი შემოკარგებო, გისურვებთ გამრავლებას, ბედნიერებას, დიდ სიყვარულს, დიდ ბედნიერებას შემოკარგებო. აი ესე. აი ესე შემოკარგებო, გამოხატეთ თქვენი მადლიერება ვიდეოს ქვემოთ, დაალაიქეთ, ვისაც გსურთ, რომ ეს ბედნიერება რეზონირდეს თქვენთან მიმართებაში და რომელ ქალბატონს არ ესურვება ეს, ხო ესეა. გამოხატეთ თქვენი მოწონება ვიდეოს ქვემოთ, დაალაიქეთ, თითოეული თქვენი მოწონება პირველ რიგში თქვენთვის არის აუცილებელი, როცა ასეთი ინფორმაცია მოდის, რომ ეს უფრო ამუშავდეს ეს პროგრამა თქვენთან მიმართებაში. თქვენი თითოეული ლაიქი, თითოეული მოწონება ჩემთვისაც ძალიან მნიშვნელოვანია, როგორც სამოტივაციოთ, რომ ყოველდღიურად აი ესეთნაირად ჩაგიწეროთ საჯაროდ ტაროს საჯარო გაშლები, ვიდეოები და მოგაწოდოთ ინფორმაციები. აგრეთვე ტაროს არხის წარმატებისთვის აუცილებელია. ასე რომ შემოკარგებო, ტაროს არხის წარმატება თქვენს ხელთ არის. თუ გინდათ, რომ გაგრძელდეს ტაროს არხზე მუშაობა, ნუ დაინანებთ, დაალაიქეთ, დააკომენტარეთ, მომწერეთ, ითანამშრომლეთ ჩემთან ერთად, გადავხედავთ თქვენ შეკითხვებს და ამ შეკითხვებზე გაგცემთ პასუხებს, ჩავწერ ვიდეოებს და აი ასეთნაირად გაგცემთ პასუხებს. რა შეეხება მათ, ვისაც მოგესურვებათ პერსონალურად ტაროს გაშლა, პერსონალურად ეს ნიშნავს, რომ ინდივიდუალურად თქვენთვის გაიშლება ტარო. ინდივიდუალურად და არა ასე საჯაროდ, ხო? ინდივიდუალურად თქვენ გესაუბრებით, თქვენ შეეკითხებით ტაროს, თქვენ ჩაეკითხებით ტაროს, აი ასე ონლაინ რეჟიმში, როგორც მე მხედავთ ისე. შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599-577-343. ვიმეორებ 599-577-343. დამირეგეთ, დამიმესიჯეთ, დავთქვათ რო საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო თქვენსავე შეკითხვებზე თქვენივე ჩართულობით. ამ ინფორმაციით იქნებით გაფრთხილებული, ანუ შეიარაღებული. ძალიან მიყვარხართ და მინდა, რომ ყველანი ბედნიერები იყოთ. მთელი გულით და სულით. გისურვებთ ბედნიერებას, ჯანმრთელობას და ღვთის შეწევნა ქონოდეთ. მომავალ შეხვედრამდე.